მადიახ ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ასე ვთქვათ სეზონის გახსნა მინდა პირველ რიგში მიულოცო საკუთარ თავს და სრულიად საქართველოს ყველა იმ ადამიანს ვინც იცის ჩემი საავტორო გადაცემა და დღეს ძალიან ბედნიერი ვარ ის რომ როგორც იქნა მოგვეცა საშუალება იმისა რომ ჩვენი გადაცემა გავიდეს პირდაპირ ეთერში და ნუ თავისთავად იყოს სტუმრიანობა ჩვენს უდარდელ და რეიტინგულ ტალღაზე არ დაიდარდო მოკლედ ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთადა სურს წარმოგიდგინოთ აი ამ რამოდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ ჩვენი გადაცემის სტუმარი მაკა ზამბახიძე რომელიც აი ეს სტუმრა არ დაიდარდოს ეს სტუმრა ჩემს გადაცემას ახალი სიმღერით რომელზეც თავად ისაუბრებს შემსრულებელი მაკა მოგესალმები მოგესალმები საღამო მშვიდობის ხო უკვე ქვენს სმენელს და ჩემს მონატრებულს ესე იგი მეც ასევე ძალიან მონატრებული ვარ და აი გადაცემის საწყის აღნიშნე კიდეს რომ აი უკვე თვეებია ველოდები ჩემს გადაცემას იმდენად მომენატრა ეს სტუმრიანობა ჩემს სტუდიაში რომ დღეს მართლაც ესეთი განსაკუთრებული დღეა ჩვენ არა თუმცა გადაცემა შეჩერებული იყო ასე ვთქვათ და მიუხედავად იმისა რომ აი ეს ივლისში სრულდება ხოლმე სეზონი ეს პირიქით მოხდა ახლა იხსნება სეზონი ჩემთვის ჩემი გადაცემის ჩვენს ტალღაზე ჩვენს ესეთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდო როგორც ყოველთვის პოზიტიური ხარ ჩემო მაკა და სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ აი ამ პანდემიის თემას მინდა შევეხოთ ეხლა ჩვენ პაუზაზე ვსაუბრობდი და შესაბამისად მე როგორც ვიცი შენ ეს რაღაცა გარკვეული პერიოდი კახეთში იყავი ხომ ესეა და რამდენად რთული აღმოჩნდა შენთვის სიმართლე გითხრა საერთოდ ვერ ვიგრძენი რომ იყო каранტინი ვიყავით ჩაკეტილები იმიტომ რომ ძალიან ანუ კახეთში არ იგრძნობოდა ფართო მასშტაბი მქონდა იმისა რომ მარტო საფში არ მჯდარიყავი და ну моклет ძალიან ბევრი რაღაც კარგი საქმე გავაკეთეთ დაავთესეთ მზეს უმძირები ну არ ვიცით მოსავალი როგორ მოვა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ შევეცადეთ და ეს აუცილებელი იყო რომ ამ წელს ესე გაგვეკეთებინა იმიტომ რომ ამ სამეურნეო ხარეს თავისი წესები ანუ პირველად ხონდა შეხება პანდემიის გამო და საერთოდ რაც საკუთარი სახლი ავიშენე იმის მერე ძალიან მაინტერესებს ეს მიმწაც მოქმედება ეს ყვავილები და აი კორონა მოხდა ამის საშუალება და ჩავედით ესე სოფელში იმიტომ რომ იქ არავინ არ ცხოვრობს და შესაბამისად ძალიან ბევრი საქმე დაგხვდა ну მე ოჯახის წევრებს ვაპურებდი საერთაშორის სამზარეულოში საკმაოდ დავიხვეწე იმიტომ რომ ყველაფერს ჭირდება პრაქტიკა და ბევრი დროის დათმობა და მე როგორც ვიცი საკმაოდ ისედაც გეხერხება რაღაცა ტკბილეულობები ხაშო ხო რაღაცა ცნობილია შენი და ექშუ იყო ერთი გამონათება აი რაღაცა ერთი დღე მქონდა თავისუფალი დრო და ჩემს მეგობრებს იმიტომ რომ ჩემ მეგობრები ძალიან კარგი კულინარები არიან და ესე დავთაგე სოციალურ ანუ ხა გაიზარდა უკვე აი მე შემიძლია და ატყდა ისეთი ამბავი რომ დღეს სადაც ანუ მთელი ამდენ როდის იყო 3 წლის უკან იყო მე მგონი ეგ ამბავი და დღემდე რომ აი შენშუს როდის გაგვასინჯებთ აი რა ცუდი გოგო ხარ რომ აი ჩვენ არ გაგვიკეთეთ და მოკლედ ხო და ნუ არ ეს მარტო შუსეხებოდა აქამდე. ნუ კი, რადოცა დრო მქონდა რა უნდა პაკეტებში, მაგრამ ეხლა ორი თვის განმავლობაში ყოველდღე გადაბმულად ძალიან ისეთ კერძებს შევეჭიდე და კიდე მაქვს ბევრი რაღაცების ინტერესი, ასე რომ ნახოთ. კარგი, რა შეხება ახალ სიმღერას? მოგვენატრა სიმღერა, ხომ ასეა? იცი როგორ მომენატრა, რომ ეხლა ვერ ვიტყვი რომ დამავიწყდა თქო, მაგრამ ну майц რაღაცა რომ გადაჩეული ხარ იცი ამ ხელა მასში ვიყავით ჩართულები ძალიან კარგი სტარტი გქონდა აღებული და უცფათ რაღაც ყველაფერი ესერთიანად შეწყდა და ეხა ცოტა როგორ გაუცხოვებული ვარ აი ეხლა რაღაც კონცერტი გვაქვს ბათუმში ანუ ეს იქნება რეგის პირველი კონცერტი აი ამ პაუზის შემდეგ კი და აი ძალიან მონატრებული მაყურებელი და შენს სოლო კონცერტზეა საუბარი თუ კი ნონსტოპთან ერთად ჩვენი პროგრამა როგორც აქამდე ვატარებთ და როდის არის ეს კონცერტი შეგვიძლია დავაანონსოთ რვაში ქვიშხეთში და მეორე მაქვს ბათუმში 11 ივლისს ანუ იწყება უკვე ეს კონცერტები ვიქოქებით რაც თავარია აი ნახოთ აგვისტოში როგორი ის ბექნება მაინც აგვისტოში უფრო კლუბური ისინი მქონდა შარშანცა კარგი და რა შეხება ამ ახალ სიმღერას მე ახლა მინდა გიყვარდე ხომ ასეა ვის ეკუთვნის ანუ და როდის ჩაიწერა კი ეს სიმღერა
ეკუთვნის მე მგონი ყველა თაობის საყვარელ კომპოზიტორს მაცაცოსების კვერაძეს და მე ძალიან ბედნიერი ვიყავი როდესაც გერსიკამ დამირეკა დათო გერსამიამ ჩვენთვის გერსიკა შინაურებისთვის და დამირეკა და მითხრა რომ მაცაცოს კონცერტი გვაქვს 30 ეს იყო 2019 წლის 30 ნოემბერს თუ არ ვცდები და ბახტან კახიძეს გაორკესტრებით იყო ეს სიმღერები და თოს არჩევით იყო ეს რეპერტუარი და ძალიან მუნდოდა რომ მეც მემღერა ერთ-ერთი სიმღერა და ცოტა მეშინოდა იმიტომ რომ გადავხედე რეპერტუარს აბსოლუტურად ყველა აი როგორი ჰიტები იყო იცი რომ აი არ ვიცი ყველასთვის საყვარელი სიმღერები და მე მღეროდი ერთ-ერთ ყველაზე არაცნობად სიმღერას რომელიც ადრე ქონდა რომელიღაც ტრიოს ნამღერი ერთხელ აი სხვადასხვა YouTube-ზე ძნელად მოიძებნება ეს ვიდეო რგოლი რომელიც ტრიოს აქვს ძველად ნამღერი და შესაბამისად აი ძალიან ბინერვიული რომ მეთქეს ახალი სიმღერა მაინც მაყურებლისთვის ფილარმონიაში როგორ გაჟღერდებოდა და ძალიან სხვადასხვა ისეთი მოულოდნელი ოვაციები და აპლოდისმენტები მივიღე და ძალიან გამიხარდა და ამისთვის დიდი მადლობა ჩვენს მაესტროს ვახტანგ კახიძეს რა თქმა უნდა პირველ რიგში კომპოზიტორს მაცაცოს ქალბატონ მაცაცოს და ნუ შემდეგ იმას რომ მე მოვხვდი ამ კონცერტში და დათოს გერსიკას ძალიან დიდი მადლობა და ანუ შემდეგ უკვე ამ კონცერტის შემდეგ ჩაიწერა ხო ანუ სტუდიური ვერსია კი ეს ჩაიწერა ბრავო სტუდიაში სტუდიური ვერსია გაკეთდა და არანჟირების ავტორი არის ბორიკო შხიანი ტექსტი გახლავს დოდო გვიშიანის და რა ვიცი კიდე რამე არ გამომწვა სატელევიზიო პრემიერა იყო ამ სიმღერაზე მაკა სატელევიზიო პრემიერა იყო კი სხვადასხვა ტევე პირველზე საახალწლო თვითონ ქალბატონი მაცაცოც იყო ამ გადაცემაში მოწვეული და ერთად რაღაცნაირად ესე მოხდა რომ ძალიან კარგი